მოგესალმებით, ეს არის განსხვავებული აქცენტები, მე ეკაკვესიტაძე ვარ. თუ არც ერთი ჩვენგანი არ არის მზად თავისუფლებისთვის მოკვდეს, მაშინ ყველას ტირანიაში ამოხვდება სული. ასეთი შესავალი აქვს თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ისტორიკოსის, ტიმოთი სნაიდერის ტირანიის ბოლო თავს იყავი, რაც შეიძლება გაბედული. სწორედ ამ ციტატაში შეგვიძლია ვიპოვოთ პასუხი პუტინის მიერ ნავალნის მკვლელობის შემდეგ ყველაზე ხშირად დასმულ რიტორიკულ კითხვაზე. რატომ ჩავიდა რუსეთში? ხომ იცოდა, რომ პუტინი მოკლავდა? ყველაზე ცნობილი რუსი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ალექსეი ნავალნის მკვლელობა სიურპრიზი არ ყოფილა. ის ერთხელ უკვე მოკლა რუსეთის ტირანმა, როდესაც ნოვიჩოკით ფსბ-ს აგენტებს მოაწამლინა, ისევე როგორც მისი ასევე სხვა მოწინააღმდეგეები, და რომელიც გერმანელი ექიმების მიერ სასწაულებრივად გადარჩენილმა ნავალნიმ თავად გამოიწვია. ამ გამოძიების შემდეგ გააკეთა ყველაზე პოპულარული ფილმი პუტინის აღურაცხელ ქონებაზე და მის სასახლეზე. შემდეგ დაჯდა თვითფრინავში და ჟურნალისტების თანხლებით რუსეთში წავიდა, სადაც აეროპორტშივე დააკავეს და სადაც ფაქტობრივად მისი მეორე მკვლელობის ამბავიც გადაწყდა. რატომ უნდა ჩახვიდე ბერლინიდან ან რომელიმე ევროპული ქალაქიდან საკუთარი ფეხით იქ, სადაც აუცილებლად მოკკლავენ? ეს ბევრი ადამიანისთვის სრულიად აუხსნელია, თვითშეწირვის ამბავია, რომელსაც ფასი არ აქვს. აი მოკვდა, მაგრამ ამით არაფერი შეცვლილა, მისი სიკვდილიც ტყუილი თავგანწირვა იყო. მხოლოდ რამდენიმე ათეულმა ადამიანმა გაბედა გამოსვლა და ყვავილების მიტანა მემორიალთან, დანარჩენი მასა დუმს, განძრევის ეშინიათ. ეშინიათ ყველაფრის, ისე ეშინიათ, რომ უკრაინასთან ომში მოკლული რუსი ჯარისკაცების ოჯახის წევრები ტელეგრამ გრუპებშიც კი ანონიმურად სვამენ კითხვებს. უკრაინის ომმა რუსული ავტორიტარიზმი ტოტალიტარიზმად აქცია. ყველა დაიჭირეს, ყველა გააჩუმეს, ყველაფერი დახურეს, ყველა ნაპრალი ამოგმანეს, ყველა შეაშინეს და ყველაზე უშიშარი მოკლეს, ალექსეი ნავალნი. ამ ყველობის შემდეგ ნავალნი უკვე გაცთა რუსული პოლიტიკის კონტექსტს, გასცდა მის შეცდომებს და ცუდ განცხადებებს, რომელზეც ცოტა ხნის წინ სხვათაშორის ბოდიში მოიხადა ადამიანურად და თავდაბლობით. ეს უკვე საშინელ ტირანთან ბრძოლის სიმბოლოა, სიმბოლო, რომელიც წარმოუდგენლად მძიმე დღეების მიუხედავად, რომელიც მან რუსულ კოლონიაში გაატარა, სადაც წამების ყველა ფორმას იყედებდნენ მის წინააღმდეგ. საოცარი თავისუფლება, იუმორი და სიმსუბუქე შეინარჩუნა. წამების შემზარავ ამბებსაც ასეყვებოდა ტვიტერზე. ყველობიდან ერთი დღით ადრეც პუტინის ჩონჩხად ქცეული პატიმარი მისთვის ჩვეულ ფორმაში იყო, იღიმებოდა და ხუმრობდა. ეს იყო მისი ყველაზე დიდი იარაღი პუტინის, ამ შიშარა კაცუნას წინააღმდეგ, რომელიც ისე ვირუსით შეშინებული ძირითადად თავის ოფისშია გამოკეტილი. ეს შიშარა კაცი ვერასოდეს ბედავდა ნავალნის სახელის ხსენებას, ვერც ერთხელ ვერ გაბედა მისი სახელი ხმამაღლა ეთქვა. ეს პიროვნება, ეს მოქალაქე გაიძახო და პრესკონფერენციებზე თითქოს ნავალნის სახელის წარმოთქმაც კი აშინებდა. არავინ არ იცის, ნანობდა თუ არა ყველაზე გაბედული რუსი ოპოზიციონერი თავის ნაბიჯს. ყოველ შემთხვევაში მას არასოდეს ეს სინანული არ გამოუხატავს. პირიქით, თავის ბოლო ფილმში ამბობდა, რომ თუ მომკლეს, ესე იგი ძლიერები ვართ და ჩვენი ეშინიათ. არ დანებდეთ, ეს ხომ სრულიად ცხადია, არ უნდა დანებდეთ, არ შეიძლება დანებება. ასეც რომ მოხდეს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არაჩვეულებრივად ძლიერები ვართ ამ მომენტში, რადგანაც მათ ჩემი მოკვლა გადაწყვიტეს. მთავარია გამოვიყენოთ ეს ძალა. მე არ ვეკუთვნი იმ ადამიანების რიცხვს, ვისაც რუსეთში ნავალნის ჩასვლა შეცდომა ჰქონია, ან ფიქრობს, რომ მისი სიკვდილი არაფერ შეცვლის, ან მიაჩნია, რომ გმირობას აზრი არ აქვს. გმირებისგან თელილი გზა, როგორც წესი, ბევრად უფრო გრძელვადიან შედეგებზე არის გათვლილი. ისინი შთაგონების უშრეტი წყარო ხდებიან მილიონობით ადამიანისთვის, თუ დღეს არა ხვალ, თუ ხვალ არა ზეკ. ეს რო აუცილებლად მოვა, რადგან ისტორია გვასწავლის, რომ შეუცვლელი არაფერია და ცვლილებები ხშირად ერთი ადამიანის უშიშარ გადაწყვეტილებებზე გადის. ნავალნის მკვლელობა კი კიდევ ერთი შეხსენება უნდა იყოს ჩვენთვის, რატომ არ გვინდა რუსეთი, რატომ არ გვინდა რუსული სისტემა. სისტემა, რომელიც ადამიანებს კლავს არამხოლოდ ფიზიკურად, არამედ მათ ბიომასად, დეჰუმანიზებულ არსებებად აქცევს, რომელთაც შეუძლია თავისუფლებისთვის მებრძოლი თავისი თანამოქალაქის სიკვდილი ასე იზეიმონ და ღამის კლუბში იმღერონ: ტრომბი მოწყდა, ტრომბი მოწყდა. Сатру! Сатру! Сатру!
ეს არის ჯოჯოხეთური სისტემა, სადაც შვილმკვდარ დედას უკვე მეხუთე დღეა შვილის ცხედარს არ უბრუნებენ. За моей спиной находится колония Катри. Чемс Зурксукан колония поларули мгелия, садац 16 თებერვალს ჩემი შვილი ალექსეი ნავალნი დაიღუპა. მეხუთე დღეა ვერ ვნახულობ მას, არ მაძლევენ მის ხედარს და იმასაც არ მეუბნებიან სად არის ის. მოგმართავთ თქვენ ვლადიმერ პუტინ. საკითხის გადაწყვეტა მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული. ბოლოს და ბოლოს მომეცით ჩემი ვაჟის ნახვის საშუალება. მოვითხოვ დაუყოვნებლივ გადმოგცეთ ალექსეის ხედარი, რომ ადამიანურად დაუკრძალო. Я требую незамедлительно выдать тело Алексея. Чтобы я могла его по-человечески похоронить. ასე რომ ძალიან ძალიან უნდა გვეშინოდეს, რომ ამ სისტემამ ბოლომდე არ შემოაღწიოს ჩვენში და ყველაფერი ადამიანური არ წაგვართვას და მორჩილ შემგუებელ ზომბებად არ გვაქციოს მანქურთებად წარსულის იდენტობის არ მქონე ბნელ ბიომასად, რომელსაც ერთი კაცი თავის გიჟურ სურვილებს უმორჩილებს. ამ მონოლოგს ისევ ნავალნის თავისუფლების ჰიმნით დავასრულებ. რწმენა თავისუფლების გარეშე ფანატიზმია, მუშაობა თავისუფლების გარეშე მძიმე მონობა, სიყვარული თავისუფლების გარეშე დესპოტიზმია. თავისუფლების გარეშე არაფერი ხდება. ყველაფერი შავად არის შეღებილი. ჩვენ ძალიან საინტერესო თემა გვექნება, ჩემთვის ეს თემა არის ასევე ძალიან ემოციურიც, რადგან საუბრობთ ფერეიდნელ ქართველებზე, ადამიანებზე, რომლებსაც საქართველო თავის ნამდვილ სამშობლოდ მიაჩნიათ. ჩვენთან არავინ იტყვის ჩამოვილ საქართველოში, არამედ ბრუნდები საქართველოში. ეს იყო ის განცხადება, რომელიც ისმოდა და ის მოწოდება, რომელიც ისმოდა რამდენიმე თვის წინ იუსტიციის სახლის წინ ფერეიდნელი ქართველების მიერ, რომლებიც აპროტესტებდნენ მათ თვის ბინადრობის მოწმობის არ მიცემას. პრობლემები დაიწყო, ალბათ 6 თვეზე მეტია, უფრო დავაკონკრეტებთ აქ ჩვენ სტუმრებთან, მათ ჰქონდათ ბინადრობის მიღება, ბინადრობის მოწმობა, მაგრამ პრობლემები გაჩნდა მას შემდეგ, რაც მისი გაგრძელება გადაწყვიტეს და ყველაფერი უკავშირდება სუსის გადაწყვეტილებას, რადგან ამ მოწმობის მისაღება დაუცილებელია სუსის რეკომენდაცია, რომელიც ამ რეკომენდაციას არ იძლევა და რაც მთავარი არავინ არ ასაჯაროებს იმ მიზეზებს, რის გამოც ფერეიდნელ ქართველებს მასიურად უარს ეუბნებიან ბინადრობის მოწმობაზე. ეს მაშინ, როდესაც რუსების თითქმის მთელ უმრავლესობას, რომლებიც საქართველოში ჩამოვიდნენ უკრაინასთან ომის დაწყების შემდეგ, არ ქონიათ ბინადრობის მოწმობის აღების პრობლემა. ამ თემაზე უკვე რამდენიმე მედია საშუალებამ იმუშავა, ჩვენც მქონდა არაჩვეულებრივი სიუჟეტი პიესში და დღეს მე გადავწყვიტე, რომ ეს არაჩვეულებრივი ადამიანები, ფერეიდნელი ქართველები, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, ზოგი 1 წელია, ზოგი 6 წელია, მოვიყვანო სტუდიაში და ამ სტუდიიდან გაგაცნოთ. ესენი არიან მორთესა სეფიანი, რომელიც საქართველოში 1 წელია რაც იმყოფება, გვანცა იოსელიანი, მოსენ ლაჩინანი მისი მეუღლე, მე თუ არ ვცდები, ხვალ აქვთ პროცესი სასამართლოში და ძალიან კარგია, რომ გადაცემა ამ პროცესის წინ გვაქვს. ასევე შოთა თუთფერიძე ადვოკატი, რომელიც ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის იურისტი, რომელიც აგვიხსნის რა პრობლემას უკავშირდება ფერეიდნელი ქართველებისთვის ბინადრობის მოწმობის გაცემა და რატომ რასაკეთებს ამ შემთხვევაში სუსი, რის გამო უქმნიან ამდენ პრობლემას ადამიანებს, რომლებმაც საუკუნეების განმავლობაში შეინარჩუნეს ქართული ენა და საქართველო მათთვის არის სამშობლო, სადაც ჩამოდიან ქართული ენის ცოდნით, დიდი სიყვარულით და იმედებით, რომ ქართული საზოგადოება მათ აქვთ მიიღებს როგორც თავის ძმებს და დებს, როგორც ამ ქვეყნის სრულფასოვან მოქალაქეებს, თუმცა მოქალაქეები არ არიან, მაგრამ ისინი წარმოადგენენ ამ ქვეყანას და რაც მთავარია, აქვთ ძალიან დიდი სურვილი იყვნენ საქართველოში. ეს პრობლემა არ აქვთ მხოლოდ ფერეიდნელ ქართველებს, ჩვენ ძალიან საინტერესო ამბავი გვაქვს ქრისტინე თუთფერიძესთან, მის ქმართან და მის ქმართან დაკავშირებით. ესამ შერია მისი ქმარი, ეგვიპტის მოქალაქე, რომელსაც ასევე არ მისცეს მოწმობა, პრობლემები აქვს ბინადრობის მოწმობასთან დაკავშირებით და სკანდალურია ის ამბავი, რომელსაც მოგვიყვება შოთა თუთფერიძე ამ თემასთან დაკავშირებით. ასე რომ ეს ძალიან საინტერესო და ცოტათი სენტიმენტალური ბლოკიც გვექნება, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში
ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რა საფრთხის წინაშე დგას ბახმარო, სადაც ძალიან დიდი და სერიოზული პროექტი დამტკიცდა, პროექტი, რომელიც მილიონიანი პროექტი, რომელმაც იქ განაშენიანება გადაწყვიტა. ჩვენ გვინდოდა ორბისსა და ორბისს ეკუთვნის ეს პროექტი, ჩვენ გვინდოდა ორბის წარმომადგენელი ყოლოდა დღეს ამ სტუდიაში და მოგესმინა მათი არგუმენტები, მაგრამ სამწუხაროდ ერთ ადამიანზე მეტი, რომელიც თურმე საქართველოში არ არის, ასეთი პასუხი გაგვცეს. არ არის სხვა ადამიანი, რომელიც ორბის გეგმებზე გვესაუბრება. წარმოუდგენელია, რომ ამ ხელა კომპანიას არ ყავს ადამიანები, რომლებიც პროექტზე მისცემენ სრულ ინფორმაციას იმ მოქალაქეებს, რომელსაც აქვთ უამრავი კითხვა და საფრთხე შეგრძნება ბახმაროსთან დაკავშირებით. ირაკლი ჟვანი, არქიტექტორი, ქალაქ გეგმარებელი, იქნება ჩვენთან ერთად, ასევე გეგასალუქვაძე, დაიცავენ მთის კურორტები, საბაბუაძე, ლელო საქართველოსთვის, რომელიც ძალიან აქტიურობს ამ თემაზე, ასევე ირმა გორდელაძე, სამოქალაქო აქტივისტი, ჩაგვერთობა გურიიდან და ირმასთვის ეს თემა არის განსაკუთრებით მტკივნეული, ისევე როგორც გურიის სხვა მაცხოვრებლებისთვის, და დათო ტურაშვილიც, რომელსაც ასევე ჰქონდა დათო ტურაშვილის ბახმარო, ასეთი სიუჟეტი იქ იყო ჩასული და ძალიან ემოციურად არის დაკავშირებული ამ ადგილთან. მოკლედ, გადაცემის მეორე ნაწილი დაეთმობა ბახმაროს, მანამდე კი პრობლემები, რომლის წინაშედაც აღმოჩნდნენ ფერეიდნელი ქართველები და გვანცასთან მინდა დავიწყო საუბარი. გვანცა, ძალიან დიდი მადლობა თქვენს და თქვენ მეუღლეს, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჯერ მოგვიყვევით თქვენ შესახებ. მეც მაინტერესებს, დარწმუნებული ვარ ჩვენ მაყურებელსაც აინტერესებს, რატომ გადაწყვიტეთ საქართველოს ჩამოსვლა, როდის ჩამოხვედით, ოჯახში რამდენად მნიშვნელოვანი იყო ქართული და საქართველო თქვენთვის და რა იმედებით ჩამოხვედით თქვენს სამშობლოში, ისტორიულ სამშობლოში? მადლობა მოწვევისთვის. მე დავიწყებ ჩემი ისტორიით. მე დავიბადე ფერეიდანში, კერძოდ ფერეიდუნ შაჰში. გავიზარდე ქართულ ოჯახში და შემდეგ, როცა გავთხოვდი ჩემ მეუღლესთან ერთად ძალიან დიდი იმედებით და სიხარულით, დაუბრუნდით საქართველოში და გადავწყვიტეთ საქართველოში გავაგრძელოს ჩვენი დანარჩენი ცხოვრება. აი, რამ გადაგაწყვეტინათ საქართველოში წამოსვლა? ისიც როგორ არის, აი, თავიდან ჯერ ჩამოვედით უბრალოდ იმიტომ, რომ მანამდე ჩემი ძმა ცხოვრობდა, ჩემი ძმა და ჩემი მამა, ჩემი მოქალაქეები არიან საქართველოსი. მანამდეც ჩამოვედით საქართველოში და ვათვალიერეთ, ძალიან გვაინტერესებდა. მე მარტო ჩამოვედი, მე მეუღლესთან ერთად ჩამოვედი და რო დაუბრუნდით ფერეიდუნ შაჰში, ასე ვთქვათ, იქ ცხოვრობდით, გადავწყვიტეთ, რომ აი ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ, ქართველი უნდა იყოს საქართველოში და ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ და საქართველოში გავაგრძელოს ჩვენი ცხოვრება. რა თქმა უნდა, ცოტა რთული იყო მიტოვება ახლა მეგობრების, სამსახურის, ოჯახის, მაგრამ ძალიან დიდი იმედებით ჩამოვედით და სიხარულით. თავიდანაც ძალიან კარგად წავიდა საქმე. ну საბუთების მხრიდან თანამამლობის სტატუსი ავიღეთ, მე ერთწლიანი ბინადრობა, გავაგრძელეთ ხუთწლიანი და ну ჯამში 6 წელიწადია, რაც საქართველოში ვცხოვრობთ, თუმცა 6 წლის მერე, როცა ჩავაბარეთ ისევ გაგრძელებაზე ბინადრობის, მოვიდა მე-18 მუხლით უარი. ეს მე-18 მუხლი მერე აგვიხსნეს კარგად შოთა და დავტოვოთ, მე-18 მუხლი დავიმახსოვროთ და შოთა აგვიხსნეს. და რა თქმა უნდა ძალიან დავიშოკეთ თავიდან, არც ვიცოდით რა უნდა გავაკეთოთ. ანუ არ ძელოდით, რომ უარი მოგივიდოდეთ? რა თქმა უნდა, საერთოდ, იმიტომ რომ აი ეს რა ქონდა ვთქვა, რომ ჩვენ ვართ ძალიან მშვიდობიანი ხალხი. ალბათ არ ვიცი, გეცოდინებათ 2015 წელს თუ არ ვწდები, UNESCO-მაც აღიარა, რომ კერძოდ ფერეიდუნ შაჰი არის ყველაზე მშვიდობიანი ქალაქი არა ირანში, არამედ მთელი სოფლიოში. და აი ესეთი მშვიდობიან ხალხს კი არ ვიძახი, ხა 100% არის მეთქე კარგი გასაგებია ხალხისგან, ხო, მაგრამ ასეთი მშვიდობიან ხალხს, როცა არაფერი არ დაუშავებია და არაფერი მტკიცება არ არსებობს იმისთვის, რომ რამე დაუშავებია და რამე ესეთი ჩაუდენია, რატომ უნდა ელოდოს, რომ მე-18 მუხლით, რაც ნიშნავს იმას, რომ შენ საფრთხეს უქმნი ქვეყანას, იმით უნდა უარი მიიღოს. უბრალოდ ცხოვრების უფლებაზე ჩვენ არ ვსაუბრობთ, მოქალაქეობაზე ჩვენ ვსაუბრობთ, ბინადრობაზე პირველ რიგში, და მოქალაქეობა ახლა წინ გვაქვს. მაგრამ საერთოდ არ ველოდით, დავიშოკეთ და თავიდან ვიფიქრეთ, რომ ეს როდის ხდება კონცა? რამოდენიმე თვეა, უკვე 5 თვე გახდა, რაც ჩვენ მივიღეთ ეს უარი.
خودت و گفته دا اخلاق ایسه خرطا کرم آرگاکت بیند رو بیس مطمئن با؟ آرگاکت رو دوارد سکرت و لاشی اوگوه رات مونده سرچلی چه ویدانه سامارت لاشی دا دیدی ایمه دیماغس رو ایک ماید سامارت لیانی گرات بایدی لبا ایک نبا مگرم جرجه رو بیت سیوژت بیت گاوی دا چوینی دا شکره بیت دا میت اینگه بیت داویت بیت مگرم دغیم ده سامتو خارود شدگی علمی گویگیا ایت رات گوینده اگه موشه آبت خو اما زد مگوی قوی تا ایت کن چوره بازد اما اکسیت رزگان نالو باشی راسا که اتب درمون میگی غد کارتول مسا زوگا دوی با ایتیت رو گره اسخواتا شد چون خلق تن زلیان کارگی ورتی ور تو باگو اکس مگو بلیب تن تنم شروم لیب تن مزو بلیب تن زلیان کارگی ورتی ور تو باگو اکس ساک می کم درو تا می دیس اخای ام بولو درست او را تا سترامه تیز لیدن دایت کمو کلا که او بیس میغه بستن دک او شیره بیت پروبلمه بی دا اخلا داخلوی بی ترسیز ایلیز ادیا رات بینا درو بادا تانم اولو بیس تاتوسیس میغه بستن دا سوکوه مترامه تیدا مترخ مخلیمو دیس دا چون روز چامو ویدیت نو اخا مو کلا که او بازه چاو بارید تا واری مو گوید دارد کماوند مگرم روزا چامو ویدیت اخا چوتا چامو قلیبه با چوتا بیزنسی ستاد قیبا داره چه بیت چوتا طولیه مگرم روگورت سیکنا میقویت بولوم ده چونی بیزنسی داوید قید موشا آبت اخلاد چهاروت شویل بریواد سایر تو در ویلو دی تگه تی سیتواتیه توشه گوی کنه بوده ایمیت آروم مو کلکه با روزا چاوا باره ایک کمیسیست ایوریب ما میتفرس رو ریستویس کنده مو کلکه با ریستویسیت خوده جررتی رو کارتویلی ورده میگوت نیست مکالکه با اکو تاورب سکارتویلوشی ایسه داد مکالکه بسات اکو امرا بی پروبلمه بی اماستان چال اماست شستخب چال که موقع بیت مگرام میگوت نیست مکالکه با دا رات کنون دا کارتویلی ورده امیتو میگوت نیست کمیسیست اولا میتخارو شن خو گاکوس بیناد رو با عربین خیل سارگیش لیست شگیزی ایت خوارو دا مکالکه با سرطا درک چیگده با اخه من هم دو تو گاویاره است ایره برات مونده گاویارات گساو بره بامده دا ایس رات کنونده تا ارمه دویت گاویاره توم چک گاده چگو دیله بایه سیقارو ور دوک ما قپیره کمیسی ایست اوره بی توریست بیس مینده مو کلکه با دا همازه اواری میتخرس ایس اوکان اوغان دوری زلیستین اوری سامی زلیستین دا اخه اوکه بیناد رو بیس نبار توازه اواری گویت خرس موسن رامدنی آنو شگفت لیفت کرد روم خیلی پرید نل کارتوزی گیب پریبلم شک نمیت ارو بهرنیق آبیتی استیتی سختان رو تا پروتست ابدیت نو بهرنیم توس از ریشه تو رامدنیت ایق آبی رامدنیت خرطه کارتوزی تیت میس خیلی موفیدا دا امبوب دیترو از هراری رو چون زلیان بیوری بر دور از گتسام دیکنه با دا اولا شگوه کنه از پروبلما دا مرتلت ایموچیورا تا زلیان دیمه گده ستانیه رو رد ام ایرد دغیز تکوین شگوه کنه پروبلما رو تا منم ده مکلکه بازه چویلا پارگ او چم دگا شو تستان دا گوید قویس رو راس نیشناس رد ام مینده مکلکه او بخو رو تا اکوا پیرب چخوره بسته مکلکه او با مینده دهوا سابو تورات امیدا مکالا که او با آرودیسی است، اما شدت کاغذ کویه. مگر ام ای رام دن آدمیان ساکت که انگارش ما از پریبلما، ای مرتزا ساکی گیه پریبلما، مگر داد که اینی گامو تیله باز گویت خاری تامه کسیت لیس کانو لباس. یا چه میگم از دیلبا اخلاق هم ده رگورت کان سمت که آره نیرو در ولو ده بودید تستی سیتواتیا شی تو مخ ده بودید دا سادگات ارتیت الیا تلیزاد نخواهی را از دایت خویس پریبلم بی اخلاق وین سخال چه مسولی رو بهورس کند چه باره بولی تنام معموله و بازدا بیند رو بازدا روز دایت خو اخلاق ولاس وار سریب نبوده دا چند اخلاق تکی تالبات رگات پریبلم کوپیلا وین ارتی اوریان سامی رو کوپیلا تکی چه لب پریبلم را میکنی پیرونه بازان سابوت افشی کنی یه پریبلم ادا مار میره رو گاوی دادا او پرو ماسی اورد گاخ دادا میره چند سر مگوی دادا ایست ایگی به پریبلم ماشین میخوتی رو آره رقت سشیه سک میده آیام بولو درستی تک میس کویلا سیوب نبیان اوارس مترامت مخلی ترات نیش ناوس رو آنو چون سابت سوک نیت سکارت ولو استان اخلا تنها مم مولو باس رات شه خب تا ویدام وین سابر اخلا چون گواکس تنها مم مولو بیستاتوسی مارا تنها مم مولو بازه از اخیل بین مت خرم مخل سرات نیش ناوس رو ایگی وس نیش ناوس آنو سابت سوک نیان دا تن است دیدی پریبلم آکاریس رو آریان و جخه بی وینت ماما است ماس وین مس آکس آگه بولی است تنها مم مولو با مارا آنو مکالا که او با خو مکالا که او آره
ستاتوسي؟ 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 تودا چی دان نخرا تلی بیس میره تودا چی داد چه باریپس بگرت میره بسی میتوره ارجن مرتو شغلیارو چه باروس ران تا مکل دای خلا ام بولد درس دان مسیورا دایت رو تیت کمیس قیلاس مترمت مخصوصا متخرم مخصوصا زلیمن دا قیلانی استی پریمشی چه واردی دا بهوریت الو دبیس ایرتی تلیار نوری تلی دارچنیلیا مگیس بینادرو بیس وادام دیدا مگر نیت تاسترسی لبی اخلاق قیلا سگونارو مگر تا سالبات ایگی گماره باشی مخته بیاندا قیلا ساق سایسی خوره باعث قبیلی دا قیلا سشینیان رو میره ارتیت لیس میره رو وادا گاویدس میره تریانه داشت لبا قیلا پری رات سات قبیلی لبیس کن مولو باشی تیا تا اموزیورات رام دنات مزیمیات آسته ریالوبیستی نشیا رو آموزش اموزیورات اخلاق تار موید گینه تکسیت لیا سکارت ولو شیفت خوروب تارانایی ایست مرام سار ولو دبودیت تلی ایمیدی کندارو تصور بیست بولم دش اگزیلیارو سکارت فلوشی داشته تا اکوی مشاهد قیلا فری استی که می بیکنده مرا ای اموزیورات ایستی دی شورات خوب می بیره تی می تورو اخلاق رو ویت صدات رو سیتقاز خودی تسلیس میره اگر شگفتی لیا سکارت فلوشی ویت خورد آن رقت سبب تپشی قبیلی کو پریبلما مگی صوتا میسازه بیکو مرا رو گرب نبیان رو تونس هفت سوپ نیت سکارت فلوس خالقی روملیت اخلاق پریدنشی بهوری آریان سکارت فلو دان نام کوپیدا بهور ساکن نخی رو زان شروع می‌بند، زان اخلاق می‌تونه تست اخلاق اینترنت کسله بیروگایی خسنا. زان شروع می‌بند رو، اوپرو گاغرماون از اوتیر توبا سکارت ولو دا پریدانی شوریستا، اوپرو می‌تی کultura، اوپرو می‌تی تрадیسیه بی آغد گینون اخلاق ساوباری گرات کماوندا ایتیان. مرا تیراک ایت خوا میره ویتی. ایستی رامه بی اوپرو رو گاغرماون میره ایستی رامه بی رو مخته بادا. چون گویم نبیان رو سابت سوک نیت سکارت ولوس. از قیلاس کولیگاوت سیو دب ایس که زرات چندی تی نپریم ابگامویاری سوت خاصیت لیس منزل زه اس بولو نبیچه بیک نبادا دایکارگی با البته. ات کانی اوجاخیس اروپا سر ریاکسیا کند. دویت پریدنشیه دویت کایگوروس اساتی پریبلم و شگه کناترو خودتان مرتفت چهورت اوپلیس گر رقت سابوتی داغ کند رقت سایساتی پریبلم آروملیت مگواره بادیا انگارک اوید کیت خرس را پریبلم گاو دارم دو برادر گانس خدای برود کن سابت خسکنیت که قدر سای خو رای را آمازر ریاکسیا کند. ات کانی اوجاخیس اروپا. چه می اوجاخیس اروپا است؟ به اورس که دو چه میگو برف سوند داد چه مسئله سکارت ولشیدا اکت خوره بادا مه دیدی پریبلم است اما شیف خداورو اخلاق چون اک گرند داد ویژه داد پریبلم ابزه ویساوبرد چون اند داد ویساوبرد پتانسیال زیم شی ساز لوب ابزه رو شاید لب رو پریدنی دا سکارت پریدن لب اسم شو بید سکارت ولوم موقتینوس اخلاق ولا پریدن لس تیت کمیس اخراجی پرنسنتی تربیت کن مرا 80% سرط رو تا ویانتی زالا دا ولا پریگاموی کنن رو سکارت ولو دای ایرانی شوریس ما این سخلا قیلا کوتخیت گینات بیزنسه بی گینات سپورتیس کوتخیت قیلا کوتخیت رو از اوتیر تو با گاغر ما وندا اوپرو گاموچنن دا اوپرو کایش دگه بی میگون مرا اخلاق هم تو خرود دکچن زیوار دا اما زف ساوبروفت رو رگور شگوزلیا دافچه تکارتورشی مرتو ویت خورد رام کسی که بده رات اخلاق خارت سبوتیس گارش رات ایپیس پریبلم میگه کنه بد چون اخلاق ارتی پریبلم های سریس رو سازگارس ورگا داو که داو تانو اکات سراغات خارویزه بیار سبب سیمی تو رو چون اخلاق ساتشی واری سانام شگو اکشه تانی لیدا سانام چونی ساسامارت لوس پروتکسی میم دیناری اوبس سی تون دادارو شگید رو سه کارت ولشی دافچه سانام پاسخی یک نبا مرا اکم گونی راغات خارویزه بیاری استا ارتی پریبلم اکاریس رو آرشگوزلیا سازواری گداو که توت اخلاق تو میندو دست رو اخلاق دوری درد داشته دبام ساسامارت لوس پروتکس رو گرس چانس اخلاق رام دنی توی آچون شیطانی لیگوکس ما این تجربه کنیم برام دنی توی تن شاید با اختیار لی شاید با متیز داشته دس تا اختی پریبلما اسی کنیم با میوره چونی انگاریشه بین وگرگامو ویکنپ چونی بانکه بیس انگاریشه بسی میتوره چونی بینا دوباره خبری خیلیم بانکه انگاریشه شش بود و بیگوکس کامو کنده با شش با میساد انگاریشیس نمرساتسکی اوکمه بنده
آنو اخلاقا گفت سوماسا کوتارانگاری شبتان از افیسیالورات. اوبرو فیزیکورات ممساحوره باس ورمی بیگتی میتوره اخلاق اپلیکاسیون شو. ابرادگان بیزنسی گفت ماشین گفت پریبلم. سالیان دیدی پریبلم بیا ام کوت. این داره از چه بیزنسی گفت که خب قول آدمی این سویس پریبلم هر چه پریبلم بیا کسای بانکو انگاری شد مگر میتونه چه از چه بیزنسی گفت. دیگه فقط کامودا. ایتیس پریبلم ایسه رو ای اوجاخی سانا خواهد داشت ور چاو دیوار تیمی تو رزالیان دیدی ریسک رو اگر شما بیشون اک چونی بیزنسی باک ساخلی داشت شم دکتا شلی اک شلی کرد شلی اک کرد دا اخلاق راسل آنو ایس پروتکسی می دیس راز اساسا مرتلو پروتکسی آریسی مزه رو رام دینت سمرتلو اند گید خرس واری دیا خصوص داد سریستا ای که خدا زیری تعداد مودیس ارتد ارتیمات و مسامرت لخه داوس میزس ارتیز آرمومات گنلی مودیس یوستیسی سخلیدن چونت میودی وارتدم مردم مسامرت لخه داوسی میزس رازت اواری بیترس مترمت مخلیت تا آن اگم قپیلپس آن نخه ورد اگم قپیلپس آن سرولیت واسکوی بنه بدا ایمیدیا ایک ماینز مسامرت لیم داینا خوست رومیساری سرولیات ابسوردی داد قویلی تا سرولیات تاگویک ما پیلوستا سامارتلیانه دست وقت قات آویدس گذاشت. ایبتا من خب سامارتل بری ساکت خبزه گاگورکوس سامارتل ساکت خبزه شد گاگورکوس تو تمامم دمورت از اسمی داد که ایتخو مورت است که اینی استوریات مخفیت رات و چه مخوادیت رات و گذاشت قویت ات ویستانیت هات خرده اکتا را پریبلم بیگاوت. چه می‌وجهی شمویده سکرت ولشی، اوریات از شد بذ. تلیا ندایق اسم کالکو با. ماما چه میده دا چه میدا. زمان قلّا پریار قلّا آگند مکالکو با. مردم آرام است. ایرتا چه مخوی؟ آرام. استاولوب دیمیش. آها. استاولوب دیدا ایرانشی استاولوب بر شمویده بر گامویدی بر ایران سری. اوندا چاریس کاتی سرک ندا میره اوندا مویده. کسی گپیه. دا رومو ودی اوریاتاس خرامات زیگو. چند مم اوجخما رو دیسمی قمو کلا که با چید میچی؟ دیخ. آنو پریبلم بیزگارش ماشین. خو خو. کی بات آنو؟ آنو ماشین سرتود آرایش پریبلم آرکوند داده سه بالو. دیگه سرتود خرامات لام ده. یه ربنن مکلا که با سه خزوکی اگم ازوک سگم اگم کوپیلم تو سوک سوار سیب نبوده. اسم اگرم زیری تعداد یه ربنن. پریبلم. دامی تو مدت سام بیند رو بیز نبرد تو از پریبلم آره. سه خو پریبلم آری خو زوگیرت شیلی بود. تنها ملوست. اتو سه دبیند رو بیز میره بازه. کنیا پریبلم کی مگرم ایسه مسیورا در کوپیلا روم تو کاترو چه میولم رو تو کارو فکر بدید روم آن ایکو سبوت تند کاوشی رو بی پریبلم آن رقت هگتی آری کو مسیورا دواری است کم قوی لازه مگرم اخه او که مسیورا داری رقت لگیتیمور اچو بساد چنس کی بات مرتضی قسمت دامه. از اینکه تو نوریت هست خرمه چی شما خودید میگهت ماشین دانه برتوا. چهوا برای دا اواری میده. تا ویدان به پیروزی هم تسلو بازه. او ویدا اواری. سامی اکسی تو اکویگاوی ساسا مارتوزا میدی وارد آرشامو شیگرس رو شما ویده سکارت ولشی. آره آرشیل با اکسی توی رو آخر رادو آرایه مکالا کوبار آن تنها اون. خب، زمین دستاب رو بازم کنده نمگونیه اوریت هست اوچه مویدی دستاب رو بازه ده کووید رو مویده ایران شوی قوی برشه مویده میره اخلا رو مویل ارتی زلیه رو اکوار قواگته گیده بیند رو بازه رو آویگو ارتی زلیم کنده میره رو زمین اواری مویده اخلا قواگته گیده چاو باره ده مویده ایسه اواری؟ آرام اواری هر مویده تخبا با مویده؟ سرودیس مگه ویدت تخبا با؟ ارتی توه ارتی توه تخبا ماشی را هره تو که اینی پروبلم ایس رو چه زره تس ویدیو؟ ایمیشی نرم کنده اخلاقی اخلاقی ده گیلو چود ماشی مدلوه ده چه می چولی مموله ایسیس کارت ویلیه پرید میلیه ایسیس چاو باره ده می هر ویسو دی رو ده میرگس برگاوی گرو مودی دستاوره بازه. وار می‌شودی دا ورگاهی که می‌رود تا ولادو آرایی دستاوره بازه دا استبد کس رو اواری مسولا. اواری مسولا می‌آر می‌شودی رو اوندا ساسا مارفلوزات زاویده. اخلاق ببین آرشیل برو گیده چاو برو. دا اخلاق رو می‌ده گاوا گیتو تا ویس
آنو تو کنترل ساره اکس. خدا اسیری خدا تو کنی پریبلم. مرا تو کنترل ساره اکس. تلی تو کنی اوجاخی ساکرتولوشی تخمروب زخلا. اوکا دبودند. تا ویس مم مال ساکرتولوش اوکاوشی رپس. تو کن ساکرتولوش اوکاوشی رپس. تو کن مم مال سخا. اگه گیند تو تخمروب. کی رگونه؟ می‌چم ساخلی من کنم قول فری ایرانشی گفته می‌ویدی. ویگیده ساخلی ویگیده. اکت خوروب چه می‌شومید مشاوب. رو می‌داره چه می‌مید. چه می‌تونی آرگو پیل بار اکرو چه می‌رگو رفت کو؟ داغی خمره بیان. چه می‌مولی؟ البته شویل بیگین دارو اکرای زد نداه اکاوری کوتودیت تا کارت. می‌می‌دارو اکفی گف شویلی اک دای بادوس رو ساکارت ولشی کارت ولی می‌دارو دای بادوس ساکارت ولش. می‌شم خیلی آرگو پیل رو ایرانشی داده بول بار. چه اینه برگو پیل؟ مگرام چه می‌شویلی شیلی بارو اک دای بادوس. مگرام اس مکالمه با اون دا. امید دارم میشینیان ارتیزلی قص، اوریزلی قص که آره اواری میده. سر اون دا فرگیده. سکولاشی اون دا زایده سرات رگورون دا اگر صخره با یکا. مین دا زان میگوشت. راستابی لورا بیستوس کشیده برا کندس مکالمه با. دا پیروز دکشت که این سال بیستوس بیند را بیست مطمئن. کی بدانم. شوتا اخلاق سانم که دو کریستینه توت فرد سانگا دوالتیس که ایده سخوت ایپیس پریبلم ده ام تما زد تونا موجو قاتم دارم میراد سخنگان میراد موفیس مینه شنگانی خالد و آرمودگه نه آرم سادگه نیا بسالدورت ریتیپشیک ای مگر ماینس شوکس ممگرلی مگر جر سانم کریستینه توت فرد است ایسام شریس امبازه گذاشت ای مودی ای گوانت هستا موسنیس پریبلم ازه ویلا پرکات دای مدام اینه بیس پریبلم ازه روم لبسات گاوصی شنبه‌ها بیاید. من به وری چهونش پروduction مطلوبای می‌شوم. من نوآنیز آرشم خودریار. مگه از کارگی سردرکسیو سویتی دا تالنگوش چهام صدومی سیتوستویس. سال مشنوانیم با وی قایق. دا سانم یوردوم نتل زگاده ولی می‌میندا درس که خوب دیام ساکن خنداکشی رو بیتی دا رام دنی می‌سالن سودی کامنتاریشم خودا سوشیال رکسلشی سادات ساوباری قا ریالورات کارتفلو بازار است نشناوس کارتفلو بادا ایم ساخور می‌تواره پریدنی کارتفلو بکارتفلو باست دا. ام تماس داد کامنتاری. دیگه دا می‌ام از کامنت سوپا سراب ولی می‌تواره سوگاده تماس چیلو بامگونی ابسوردولی ام پرمید که خوشت است ما مگرام شگاه سنپترم چفن پرینسیپشی اون داری پیکرتیم ازه روم آمادمیانه بس خودتاسیت لیس کارتولی موزه خودتاسیت لیس کارتولی تاوبرو بن تا راگاناس خوب تا آمادمیانه بس ایم آمادمیانه بیزگان روم لبیت سور راگات ور موزاتیت لیس اینت آویدن ترسخمت ای پوشه روسیچی میگس ایکاوری مکالکه اوبا میره میگس مقالی تا سپرانگریس مکالکه اوبا تا میره میگس ساکارتوس مکالکه اوبا خالدم خالد روا میلیاردیگان خوب آمادمیانه بس شوریستا مات میمارترات امگاتس که خوبی آرودیت با ساخنت بس خوبی بیشتر سخورس نیوخه داده میشه روم ارتباطی استی آدمیان روم ملیت اخلاق انگاخت روسیت اسم خلاق که در روم ملیت کمپ رکوروری خو پیر دا پیر سخنت با دپارتمنت است کمیتی خو از خودت میس آگینت کی بتوانه پس خلاص زد امید دارم میشه روم ام آدمیان بیست میمارت ساوبری روت سپریس خود زلیری سخنت پای بیت رز دو بیت اسرائیلی خو لازم کپی مقاله تی آمیسه سوستاد ام پندامنت زیاد داشتن بولی روت ایستوریول تنام معمولیبس هدزبس از خالقی دایتیانو خو لازم زلیری تAVISیانم سعی ویتکپس میتونم تست رو تا از تAVISیانه بیت اصولی دا پولیس هاشون وقت اصولی بگیرن سادم زوجیار تی ویتارم هم هریان زالیت آقایان لبر ولی مات ام ساکونه بیزگان لباسی ایدنت او باهرونو لشی نرچونیس خواهد چه خب؟ پریبلم از میان رو بیست نفر تستان. اسمارت فات ای اکات میدارو اکتنت گاوک اتتر اسمارت فات ساوت ربارو ام دنی ساکونیس گان لباسی کارتولی ساوباری شی نرچونستا ایرو اسمن از زوئلی آن وراغت از ایس رات کیلو تورات آریس رات گانس خالد خو آریس ای جان سعیم اونو مسلمانی می‌داره لغت گذاه او آخر ترسوشه رگور ساوبرب نه رگور چه می نخسه نه رادیالکت چه می نخسه نه تالیان تالیان خو ای مدت خو اس تالیان شورات خو فعلا اسم ترامت مخلص میگه با مگرام می‌فکر برو مرتو چند توش گرایی شورات خو فعلا اس چون اکوارت دا کارتولا تو ساوب رو بدم استیس روم چونیت اینا برات ما اتاس انجویت تکیویلیس دا از وقتی که برزولیس خرده شینار چونس اندا کارتولو با دلات کنم دا گواره بیدا از مترامت مخلیت واریست کمدا از پرید نلبیس
ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მე ასე ვფიქრობ, რომ ყოველ შემთხვევაში სახელმწიფოს მიდგომა ის არის, რომ თქვენ აღარ ხართ ქართველები, რადგან სხვა ქვეყანაში დაიბადეთ და თუ ხართ ქართველები, მაშინ აღარ გვინდიხართ. და ეს არის იმ ჩვენი წინაპრების, რომელიც იძულებით გადაასახლეს ირანში, იმათი ტანჯვის და ტკივილის და ბრძოლის განფასურება და შეურაცხყოფა პირდაპირ. აი მეც ხა წარმოუდგენელი გისმენთ და უბრალოდ აი თქვენ როგორ უნდა ქონდეთ პრობლემა ბინადრობაზე, აი აბსოლუტურად წარმოუდგენელი და აღმოშფოთებელია. Ну, მე ხედავ უბრალოდ სამართლებრივ ნაწილს, რას ნიშნავს მე-18 მუხლი, რომელზეც გვანცანდა მოსინმა ისაუბრეს და მე-9 მუხლი სხვა კანონის შენარჩუნებად იგივე. მე-18 მუხლი არის მუხლი უცხოელთა და ბინადრობის სამქონე და მოქალაქეების სამქონე პირთა შესახებ კანონში, რომელიც ამბობს, რომ ბინადრობის ნებართვაზე შესაძლებელია უარი ეთქვას გამცხადებელს იმ შემთხვევაში, თუ კი მისი საქმიანობა საფრთხეს უქმნის საქართველოს ეროვნულ საფრთხეებას, ან დასტურდება მისი კავშირი ტერორისტულ ჯგუფთან, ვირტუალურ ღირთ ვაჭრობასთან, ტრაფიკინგთან და ასე შემდეგ. აქ მოსინმა აღნიშნა, რომ როცა ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, აქტივაცია დაიწყო და როცა ამ მუხლის გამოყენება დაიწყო იუსტიციის სამინისტრომ და სახელმწიფო საფრთხეების სამსახურმა, მაშინ ყველანი, მათ შორის მეც და TDI ამ პრობლემაზე მუშაობს უკვე თითქმის 10 წელია. ფიქრობდით, რომ ძალიან ფრთხილად ვიყავით ბენეფიციარების შერჩევის დროს? ფიქრობდით რა, რომ სახელმწიფო საფრთხეების სამსახურს შეიძლება რაღაცა ინფორმაცია აქვს ვიერ კონკრეტული პირის შესახებ? თუმცა ეს ყველაფერი დამთავრდა მაშინ, როცა გქონდა შემთხვევა, როცა სახელმწიფო საფრთხეების სამსახურის რეკომენდაციის საფუძველზე ბენადრობის ნებართვა მისცეს დედას და მამას, მშობლებს და უარი უთხრეს ეროვნული ინტერესებისთვის საფრთხის შექმნის მოტივით 6 წლის გოგონას, ბავშვს. ანუ კიდე ერთხელ გავიმეოროთ ცოტა. დედას და მამას მისცეს ბენადრობის ნებართვა და არასრულწლოვან შვილს უთხრეს უარი 6 წლის გოგონას, მოტივით რომ ეროვნული ინტერესებისთვის საფრთხეს წარმოადგენდა. ამის შემდეგ ჩვენ დავიწყეთ ლიტიგაციას სასამართლოში, თავდაპირველ ეტაპზე. ანუ რა დაიწყეთ? სამართლოში საქმის წარმოება, ლიტიგაცია ეგრეთ წოდებული. თავდაპირველად სახელმწიფო საფრთხეების სამსახურიც იყო მოპასუხე მხარე და მოდიოდა სასამართლოში, თუმცა დღესდღეობით ეს სიტუაცია ისე შეიცვალა, რომ სახელმწიფო საფრთხეების სამსახურს წარმომადგენელიც კი აღარ აყავს, ვინც სასამართლოში ივლის ამ საქმეებზე და რატომ არის ერთი პატარა, ისე ვთქვათ, მანევრი, რატომაც გამოიყენება ეს მუხლი. საქართველოს ბენდრობის ნებართვის მიღება არის ძალიან მარტივი. ფორმალური თვალსაზრისით ამას სჭირდება ან სამსახური, ან უძრავი ქონება, ან ოჯახის წევრი. მათ შორის 1000-1500 ლარიანი სამსახური ან შრომითი კონტრაქტი, რომ მეიტანო იუსტიციის სახლში, ისინი ამ კონტრაქტის ნამდვილობას ვერ ამოწობენ. მე მინახავ შემთხვევები, როცა მაგალითად კონკრეტული რესტორნის მიმტანების კონტრაქტი მიუტანიათ ერთ რესტორანში რაღაცა 500 ცალი და ეს ბუნებრივია ყალბი კონტრაქტები იყო. თუმცა ვინაიდან ამისი გაფილტვის მექანიზმი იუსტიციის სამინისტროს არ ჰქონდა, დაიწყეს სახელმწიფო საფრთხეების სამსახურის მექანიზმის გამოყენება. აბსოლუტურად არამიზნობრივად ცხადია, იმიტომ რომ საფრთხეების სამსახურს ევალება მართლა საფრთხეების გაფილტვა და არა ზოგადად ემიგრანტთა ტალღის შეკავება. თუმცა სწორედ ამ მიზნით დაიწყეს გამოყენება. ამასთან ამ ყველაფერს როგორც ყოველთვის მოხვება ხოლმე, მოხვა ამ ინსტრუმენტის სრულად, ისე ვთქვათ, corrupted ინგლისურში და მარტო კორუმპირებულს არ ნიშნავს, ხომ? გაფუჭება, დაალპობა ამ სისტემისა და მან გამოიწვია ის, რომ დღესდღეობით არიან ადამიანები გარყუნა სრულად, როცა ადამიანებს იბარებენ გასაუბრებაზე და ახლობით ისეთზე, როგორზეც დაიბარეს სავარაუდოდ თორნიკეს მეუღლე და სთხოვენ თანამშრომლობას, აგენტად ქცევას და ეუბნებიან, რომ თუ შენ ჩვენ გვეთყვი ხოლმე და იქნები ჩვენი ინფორმატორი მაგალითად იქ ვინ რას აკეთებს, მათ შორის არამხოლოდ ჩენი წრიდან მეზობლები, მაგრამ ძირითადად ჩენი წრიდან, თუ ნიგერიის მოქალაქეზეა საუბარი, ნიგერიელები რას აკეთებენ, თუ ინდოელზე საუბარი, ინდოელები რას აკეთებენ, იქ ვინმე თუ მოსაწევი თუ აქ ვინმე სან რამე თუ აქ, თუ გვეთყვი ამ შემთხვევაში აღარ დაგბლოკავთ და მოგცემთ. და ამასთან კიდევ უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა არის ის, რომ გაჩნდა კორუფციის ძალიან მნიშვნელოვანი შემთხვევები, როცა ადამიანები 10000 დოლარს იხდიან ხოლმე იმაში, რომ სახელმწიფო საფრთხეების სამსახურმა, დიახ, სახელმწიფო საფრთხეების სამსახურმა არ მისცეს ეგრეთ წოდებული ბლოკი, არ დაბლოკოს და არ გასცეს უარყოფითი რეკომენდაცია და მე ეს არ მჯერო და მანამ სანამ ჩემით არ ვანახე და არ შევხვდი რამდენიმე მათ შორის ჩემს ბენეფიციარს, ვისაც ვიცავდი და ვინც აბოლოო ჯამში ეგ პრობლემა ესე მოაგვარა ფულის გადახდით. ანუ წარმოუდგენ, ეხლა არა კიდე ერთხელ ვამბობ, წარმოსადეგ რაღაცას ამბობს უკვე სისტემის ისეთ ზოგადად გარყვნასთან გვაქვს საქმე, მაგრამ კიდევ ერთხელ რო ჩამოთვალოთ, რომ ჩვენი მაყურებლისთვის ნათელი გახდეს. ერთი ეს არის
ან სახელმწიფო უსაფრთხოების სისტემა, ანუ სუსის ჩართვა. სუსი ამას იყენებს იმისათვის, რომ გარკვეულ შემთხვევაში და ალბათ უმრავლეს შემთხვევაში ეს გზა რაღაცა თავისი ძალაუფლება გამოიყენოს იმისთვის, რომ იქ რაღაცა კორუფცია შეიტანოს. ანუ იცი რა, მე მაგ ძალაუფლება რომ ეხა შენი კონტრაქტი გავაჩერო, აღარ მოგცეთ ბინადრობის მოწმობა, მე არ მაქ ვალდებულება რომ დაგისაბუთო რატო არ გაძლევ ამ ოჯახის შემთხვევაში მაგალითად არ ასაბუთებს ეს ორი ადამიანი რატომ წარმოადგენს პრობლემას ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, არ მაქ ეს ვალდებულება. აი ესე ვარ, არ გაძლევ და ხო, თუ არ გაძლევ, ესე იგი თუ მომცემ მონიტორინგი თუ არ არსებობს, თუ სასამართლოს ზედამხედველობა არ არსებობს, ცხადია ყოველთვის გამოშთება ადამიანი, რომელიც ამაში ფულს აიღებს და აი განსამთქვა რომ მხოლოდ სასამართლო ხედავს რომ მიზეს რის გამო გვეუბნებიან უარსო და წიმედები უნდა გავუცრუო მით თვალსაზრისით რომ სასამართლოს ვერაფერს ვერ ხედავს. ანუ ესე იგი არც სასამართლო მაგიგული ვიგულისხმერო, იმიტომ რომ საერთოდ არ არსებობს მიზეზი და სასამართლოს ვერაფერს ვერ ხედავს და უფრო მეტი. ან კიდე ერთხელ, ანუ გასაკვირად რა თქვა, ანუ სუსი ამბობს რომ ეს ხალხი წარმოადგენს პრობლემას ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, მაგრამ სასამართლოსაც არაჩვენებს არგუმენტებს თუ რატომ წარმოადგენს. და სასამართლო როგორც ძალიან დამახასიათებელი სასამართლო ჩვენი ქვეყნისთვის, განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში, უხმო თავის ქნევით, ვთქვათ, ეთანხმება ხოლმე ამ გადაწყვეტილებას, ნოტარიუსის ფუნქციას ასრულებს და უფრო მეტიც მე მქონია შემთხვევები, როცა სასამართლოს უთქვამს, რომ რა ვქნათ, ეხა ხო იცით, რომ სუსია. სხვა შორის იმ 6 წლის ბავშვის საქმეზე იყო ერთ-ერთი შემთხვევა, როცა სასამართლო ვიცგებდა მხარეს მორიგებისკენ და სახელმწიფოს თავის სამსახურს ეუბნებოდა რომ ნუ იქნებ მორიგდეთ, აი შეცდომა იყო ხა აშკარად, ხო, ის წესებში შეიძლება საფრთხე იყოს და საფრთხეების სამსახურის წარმომადგენელი ოღონდ არაფერს არ ვიგონებ პირდაპირ შრომით, ეგრე იყო ხევსურული ქუდი დადიოდა წვერიანი მამაკაცი გიორგი ერქვა, რომელიც ამბობდა რომ არაო სახელმწიფოს თავის სამსახურის პროცესს ვერ შეცვლის ოერავთან შემთხვევაში, ეგრე მიცხოვდა. წავიდა ეს ოჯახი, ამ ოჯახმა დატოვა საქართველოს და ეს არის ერთადერთი ოჯახი, ვინც ამ მიზეზით ტოვებს საქართველოს ძალიან ბევრი ადამიანი იმის გამო რომ ამგვარ სისტემასთან უსამართლო ბრძოლაში შესვლა ძალიან რთულია და სტრესულია, უბრალოდ ვერ უძლებს ამ წრეს და ამბობს რომ არ მინდა მე უფრო მარტივ გზას. კი ბატონო, ჩვენ ახლა ქრისტინე თოთფერიძე და მისი ქმარი ესამ შერე უნდა ჩავთოთ და აქ მესამე, ანუ პირველი კორუფცია, მეორე ამ ხალხის გამოყენება სუსის აგენტებად. ეს არის ორი შეთავაზება, ამ ფული მომეცი, ან ან იყავი ჩემი აგენტი, რომ ინფორმაციას ფულში დარც ფულს არმაზლო, მაშინ არ მოგცემ. არ მოგცემ და ხო. მან კიდევ ერთი კითხვა იბადება, აი რამდენი აბსურდული ექსკემა წარმოიდგინეთ, მაგალითად მოხსინი მურთაზღაც ამბობდა ხო, თორნიკე, ეს თემა მოყარო ჯერ არ აძლევდა მეანდრობის ნებართვას და ეს წმინდა შემთხვევითობის პრინციპით ხდება ხოლმე, ლატარია არის, ან მოგცემენ ან არა. და მე როგორც შანს როცა რაცამ გაიგო რომ ადამიანმა სახლი გაყიდა და დაზარალდა, შეიძლება იყვიროს ბჭყალებში და ამიტომ მოდი მისაცემია მაშინ და მივცეთ შეცვალეს გადაწყვეტილება, ხო? მან ხო კითხვა იბადება, თუ ერთი თვის წინ საფრთხე იყო რომ უსაფრთხოებისთვის ერთვეში რა მოხდა, ხო? როგორ შეიცვალა და ესეთ кейსები ბევრია. უფრო მეტიც ყოფილა кейსები რომ ადამიანები პასპორტს სვლიდნენ უბრალოდ და სხვა პასპორტით თუ შეიტანდი განაცხადს, უკვე დადებითი რეკომენდაცია მოდიოდა. ეხლა უბრალოდ დაიხვეწა ეს სისტემა და როგორც ჩანს მხოლოდ პასპორტის ნომრით აღარ არის ბაზა, უკვე ბიომეტრიული მონაცემით არის, იმიტომ რომ ეხლა აღარ შეიძლება ეგეც, მაგრამ რამდენიმე წელს ინ ექშველო და პასპორტის შეცვლაზე მაგალითად ხელახლა შეიძლება თანხმობა მოხდეს. ჩვენ ვილაპარაკოთ მერე, აი რუსების შემოდინების შემდეგ, რუსებს რა ქონდათ თუ არა საერთოდ მსგავსი ტიპის პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან კარგი შესადარებელია ეს ორი ამბავი, იმიტომ რომ აი უკონტროლო შემოდინების შედეგად ჩვენ მუდმივად საუბრობთ იმაზე, რომ სწორედ აი ამ დიდ ნაკაჩში შესაძლოა იყოს ხალხი, რომელიც მართლა წარმოადგენს 19-ე, ამისთვის არის ჩაწერილი, რომ მართლა წარმოადგენს სერიოზულ საფრთხეს ქვეყნისთვის და რუსეთის შემთხვევაში მათ არანაირი პრობლემა არ ქონია. ოდნავ მოგვიანებით ამაზე ვისაუბროთ და ეს ძალიან კარგ პარალელს შეგვიქმნის. მანამდე ქრისტინე თუთვერიძე ჩაგვერთვება თავის ოჯახთან ერთად. ქრისტინე, მოგესალმები, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ, თქვენ შვილთან ერთად. მოგესალმებით. მოგესალმებით ქრისტინე. ძალიან გვიხარია თქვენი ნახვა. მოგვიყევით თქვენ რა პრობლემის წინ, თქვენი ისტორია მოგვიყევით და თქვენი პრობლემები. ჩვენ ჰქონდა ესეთი შემთხვევა, რომ აი 2016 წელი არის საქართველოში და 4 წელი მეუღლე, თქვენ მეუღლესაც გვითხარი, ვინ არის თქვენი მეუღლეზე საუბრობ, ესამშერი ცოტა გვარი არის ცოტა ტიპო, მაგრამ არა უშავს. ან 2016 წელი და ჰქონდა ბინადრობის ნებართვა, ჩვეულებრივი დროებითი ნებართვა სამუშაო კონტრაქტზე. რადგან შემდეგ გადავწყვიტეთ რომ
واری گویت خورست نبرد و ازیا او که کنده جویلی نبرد و دروی بیتی روملی درگا او کمه بیاد تا داوت آوید هم شیم دگه یک سیتوی انو آدمیانی روملی ساقت سیت آبزه شیلی و قبیلی خو ساشتی چی که اگنش تویس شیم دگه یک سیتوی چو لبرد لگل رو چخور بزا پر قناشی می شیم دگ تالیان برجه گاوید تالیان برجه شیم ویده سوا پر قناشی ایسی رو رای می پروبلم از غرز ارشی کنید تونزا پروبلم ریال رو دیخو ایک رو بین رو بیز نبرد و هر کنید می شیم دگ می دیناره اوز پروزیسی گان خیلو چطا تالیان ایسی მდინარე უდა რომ როდესაც უშოთ ლაპარაკობდა და მოგასახემ ხარის ეუბნებოდა არგუმენტებს ისე ისხდნენ ხოლმე რომ არც იცოდნენ რა ხდებოდა ზოგჯერ იყო შემთხვევა როცა გადახედავდნენ кейს რომ ნამდვილად ეგ ინფორმაცია ეწერა თუ არა უბრალოდ წაკითხულით არ ქონდათ кейსი მანამდე სანამდე სასამართლო პროცესი მოხდებოდა და ჩატარდებოდა და ჩვეულებრივი ზოგადი პასუხები ჩემოიფარგლებოდნენ რომელიც არაფრით არ დასტურდებოდა ვერაფრით ვერ მივედით იმამდე რომ გავარკვიოთ რა არის მიზეზი ამის. ანუ რეალურად ეგ არის ჩიკენ. თვითონაცა თვითონაც ამბობენ რომ ვიღაცის სხვისი გადაწყვეტილებით, ვიღაცის გადაწყვეტილებით, ვიღაცის გადაწყვეტილებით ესე შემდეგ. გარდა ამისა განაცხადი ადრე შეტანილი ჰქონდა სხვადასხვა მაგალითად სახალხო დამცველთან რომელსაც რეგიდება ჰქონდა ნული. შეიძლება სასაცილო ჩხერდეს, მაგრამ აი პრეზიდენტსაც გაუგზავნეთ кейსზე ინფორმაცია, დაგვირეკეს და გვიცხეს რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი საქმე იყო დაკავებული და ესე ცალკეული ადამიანების საქმეს ვერ განიხილავთ და ვერ შეგვიძლია, ამიტომ ძირითადად მხოლოდ ამ ორი პასუხი შემოვიფარგლეთ. და უბრალოდ ჩვენი პრობლემა ის არის, რომ მთელი ამ ქვის გამოში ვიფიქრეთ მისთვის რომ კონდეს ნებართვა. ან ვის უფლება რაც მე მაქვს და ის უფლება რაც ჩემშიც აქვს როგორც საქართველოს მოქალაქის, რადგან საქართველოში არის დაბადებული და ქართული მოქალაქეობა აქვს, კონსტიტუციით მონჭებული უფლება რომ შეგვეცვლოს საქართველოში ნორმალურად ცხოვრობა. და ასე პოზიციები ჩვენ რომ ანუ ზოგადად ქვეყანაში ემიგრაციის პრობლემა ძალიან ბევრი ემიგრანტია ჩემი მშობლების ჩათვლით და საქართველოს ფაქტიურად თავრობა გამოდის რომ გაიძულებს დავდოთ ქვეყანა რაღაც არარეალური მიზეზის გამო რაც ვიღაცას მოისურვა და გადაწყვეტა ეს. კი ბატონო, ანუ თქვენ ახლა ხართ სრულ გაუგებრობაში, არანაირი პასუხი თქვენს ლეგიტიმურ კითხვებზე არ არსებობს და ხართ იმ საფრთხის წინაშე, რომ შეიძლება ქვეყნის დატოვება მოგიწიოთ, იმიტომ რომ რასაკვირველია ოჯახის დანგრევა არ გინდათ და არ გინდათ ცალ-ცალკე იცხოვროთ თქვენ და თქვენმა მეუღლემ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეგ უკვე გამოცადეთ, როცა ჩემი ოჯახი წასული იყო და ჩვენ ბავშვობაში ძალიან ფსიქოლოგიური ტრავმა ჰქონდა, ამიტომ ნამდვილად არ მივაყენებ ჩემ ბავშვში მის ტრავმას, ისეთ ტრავმას, რომ დაუშვათ мама ცალკე ცხოვრობდეს, დედა ცალკე ცხოვრობდეს და თვითონაც გაუკვეობაში იაროს აკეთებს ესე თქვა. კი ბატონო, იმედია თუნდაც პრეზიდენტიც უყურებს ან მისი წარმომადგენლები ამ გადაცემას და თითეულის მოიცლის, რომ თითეულ ამ ამბავს ინდივიდუალურად შეხედოს. ეხა რა პროცედურა გაქვთ ქრისტინა, კიდე რომ დაგვიზუსტოთ? ალბათ შეიძლება უფრო დეტალურად მოყვება, მაგრამ ამიტომაც ისე სასამართლოში არის საქმე. საქმე და ველოდებით, როდის დაინიშნება სასამართლო, დაინიშნება სასამართლო თუ როგორ რა მოხდება შემდეგ ეტაპზე, ანუ ამიტომაც მოლოდინის რეჟიმში ვართ. კი ბატონო, თუ არა და ესე იგი თუ უარი მოგივიდეთ, მე რე იძულებული იქნებით რომ ქვეყანა დატოვოთ. ამიტომაც დავწოთ, რადგან ჩვეულებრივად მუშაობ ქვეყანაში, მაქვს საკუთარი შემოსავალი და ამიტომ მინდა რომ ჩემ ქვეყანაში ვიცხოვრო, როგორც ჩემ მინდა რომ ჩემ ბავშვი მოიცხოვროს და ის ქვეყანაში. და არ მინდა რომ ცალკე ბავშვი გაიზარდოს მამის გარეშე, ასე რომ ყველაფერს ვცდილობ და ვაკეთებ იმისთვის რომ დავჭით ქვეყანაში და არ წავიდეს და არ მოგვიწევს სასწრაფო ქვეყნიდან. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ქრისტინე თუთფერიძე, რომელიც მის ოჯახისთვის შექმნილ პრობლემაზე საუბრობდა. შოთა, აი რას ეხა საუბრობდა გვანცაც და მოსენიც, რომ არ ქონდათ პრობლემა, შემოვიდნენ, მათმა ოჯახმა უპრობლემოდ მიიღო მოქალაქეობა, მათ შეექმნათ პრობლემა მოქალაქეობაზე და ეხლა უკვე ბინადრობაზე პრობლემა ექნებათ. აი
ای راست نیشناوس ماتی تن اورتیرتوبیس آسگان می‌سخم تی پست دپرید نرکارتول بیس اورتیرتوبیس آسگان می‌تاره برا راستیم تو مبیار از میانیش. اسالی سخم تی پست لاتشرولی پلیتیکای می‌دونم ساکارتولوس خیلی سوکر باز آشکار دوم دا میگراتسیست آغاز شم تیره بادا میگراتسیس شم تیره بازوگاه ساکارتولوشی توم تا آمیزگا که تی پست ویر بیدا از خیاده دست هک آمده لطسولی بیس دونزه اما سویر آخر خب سامیتوم یکنپس ویتام سایدوم لوسام سخوره بیست خوبیش هم سخوره بیس پردس. اما استن میمیده خازگاو سر راب. رومالیس گفته زالیان کاری کرد. کارو کروبتی سه دو پرو میت سازگه. توت میوردول دخمه رو بسپوت سعودی ارتر تانم شومل. سخن تو سر خوبیش هم سخوریسا. رومالیس سات. اما باز استن دکو شد. کیت خدا میخوره کیو ویتیو گام ببیو پاتومشیو ارتر اگه تانم شومل سوت آستر سوگاموی چیرس رو اگه پوسیل بدارد. ایتیو راوکنه سود راوکنه سمت که دا آخر تخشی گذاهی خوانه سو. آخر تخش عرایی اپلیکاتیه تون باتوم میداد پلیسیاری سنتری ساده تا گتی اپلیکاسیه بیو سه بخوام یوستی سی ساخت شد. میمیدن خازگا اوسر را پرو لیو بیک من بات زمان گوان سامو دبانکی سانگاری شه بیه دبانکی سانگاری شه بی دلیل تو کات اوت خیلی پریبلم است خواه پریبلم تند کاش شه بیت ما چوریس پریبلم ماری ایسروم ساست را پزگامو زخه بات کی پریبلم ماری اما دامنی بیستویس سه با تو خوبشی مام سخوره با ما این ویرسارگلو بنت از خوبی تیمی تو رو خواه لام پروسدوریس کاولاس ما چوریس ساست را پزگامو زخه بسات خبرت از گوش خویل بس رومل بسات زیگوی پریبلم کندات ساست رفوس هم دیشون دخمه بیزگات سبیس پریبلم بکنیت تی دیای مشابه دارم دنیوی مسکاب سکم زم اچوری ساست هم توش کندات دنیوی مسکاب پریبلم آنتا تیرات آره شنی پیرا دوبار مکمدی تا شیل باز ساده مساده تاکچر دوبار پیرا دوبار میاد تو دا شخویده آشه گیشون سرست ور مشابه لگالورات اینی تو آروم سام مشابه تز سکارت ولشی شرمیس کدکسی آرگویل بس تا سکم بیس پریبلم بسته آمیست توی ساز اول سیل بلیا تو کات پیرا دوبار مکمدی پیرا دوبار سمت سوام استان مشلونی ایشترم آدرم یوخه دوادی میسرم آدم اینو سپیاندرو بس مکمدی مسوم بار کندات اینی مشابه بدن میتاقل بادا دام سکم بلیا رکس بوده پولاد غبار استون تا آمیت ابزه او که سانکتی بیاد ات سبولی دام سکم بلیش توی ساز کی تو کی ایست دا سکم سادامیان توی ساز آراکس مکمدی پیاندرو بس نیبرت مکمل بسالی آدم اینو سید زولبا پرینسیپشی روم گاگدم کفرنیدن سخام اسارا پریارکویا تا سمت خروارو مسکو پریکتی بازلین لاچرولاد خویل پرید نلیک نباید تو ایندویتیش تو لیگریس مکالمه میشوند برای کسای که خلوب سکام دلوا باز روزها ریکا اوسی نوشتی سامین استرشی روزها ریکا اوسی هاگره اوسی کمیت سامین استرشی ماست یه اوبن بیان دام میشه یک نباید تابش لعور مسح کارتول میه سال می با آدمی نبیشیم و تو استاد مسح کارتولشی توی سال می نبیشی از لبین گارکولی کنترپوتی شیتان از سان کارتول اکنومیکاشی از سامین زار مسح می نباز گنا خورسی لبین خلو سمت خرود کانوم دلوا با روملی تاک ماو زویلیا میخداوت بالون امشام داغر شه سبب است اگر لوس خیلی سطح بیشتر است. اولش دامه اوبرومتیت مه زودتر مخصوص مومنتی رو تا دایت قوام پلیتیکوی کورسی سطحی لب نیست مخته ماشین زودتر زلیار مخصوص خودم هیچکس میذاریم شه بالایی کرد تا ارتباط ما رادیکال رو مکسنو پویول مذاهم ساکر توشی مواد قوام سطح لب است مکسنو پویول یا ماشین بریز کم زیرزه لطفا موت خواهی سوت خوری بیز گاه قرار ساکرت ولدند اما ماشینی که ایم جامی دلی یوستیسیس مینیستریس اینترویو رم است استیدیا یامو اینترینگ بده ساده مان تو کارم مرا او مرتله خود زالدو با سوی میجنه بی تو تاور با وابرا او مگرام استیتون دواعی رو تو زمان برود خویلی ساکرت لشیده راحت سام اونا شاید سوال زمان پر آنهاشی تره بیوریاریو دا اسال مینیستری رم است چرود است پاتا شوریس رم ادس به موید داد درو رو تام سوپلیش تاچ ملیاری نبود ساک مالیسیده ساسوپل ուղեք նեպա ու վերգամ ուգրբա սակութար թավսով, այստի ավադում խոպուրի ազրեպի սզեիմի կոնդա մարդլա, ամ մոմենտ իդան, ամբ էրոդիտան դայախլովի դայիցով ամ կուրսիս ծուլիլ է բատա սամցուխրոտ سازوارس که تو لادامیانش دوستی بسوند آدگن دن دخمه دیگه ایام مرتوله بد روسپتان مرتوله بد رخته با رخته با قبل از دبالی پروتنتولی ماتشونه بله بیواریس سوسیس رکومنداسیس هپودولزی آریستوره دوستت اسم اکلا که بسوند مرتوله بد تو پرومتیت شون گام اوی تخویت ماتشوریس تریلیت میوزریت سخن زاو سرطخوی بسام سخورستا ساس مرتوله پروتنت زخشیری آخه میگید که تو خوب اسکورت سویو بنه بودی ترام تو صورت مخصوص آن تصفیه میشه سرگم داخل بیترام دنیمی اتاسی
ام موتیویت سعی میکنم سخت روی سام سخوریس میل. تا به اونه بودی ترم موتسل پریوچی تو کنم باب ترم شیست اولی تاگت از اوضاعی هستی اپلیکاسیا دا اوریه تاسی پتانسیوریم تریس اگنتی پو. وای تو تا به اونه بودارو کیو خو اگر اون کنی تو اگر باید تو دامسیون دگام وید خویت اینفورماتیا راندنی آدمینی پاسخیس گپاشی میت سمولیم ترولی سخن تی پسام سخوریس ساسارگی بود چاشو شو بیستویس آن روملیم از گابسی دانش آولیش تویس تا پاسخ یاری رو نولی. از سرتی آدمینی ورد از ترت اوریت هست آدمیان سعی بودن بودن. اوس سمتیان من اگه چیدا میخواد وادی میشه آرتسرتی آگنت یاراری داشت. اگر یارا تو روسه تیس نبیس میره که اگر نیست. بودن برای تانات شد استاتستیکا سخوره. رات امکان تغمش داشت. سوسیس تو آشیرم. مقالی تات پریدن لبیس آن شریلانک لبیس. ارموزاتی پروتکنتی طور میپتانسیوری سپت خیادا. روسه بس خود درتی پروتکنتی یا سپت خیس خصی سوللیا. او برود توالی سخوا. توالی دبرم میبادم. خودم خودی ماست. نیشم سوم سخن باشه رو ملیت ماکس میگه بول آکت میگه بولی تا هم استاد متوالا بشه سلوبا مارت او موالو بیت سودا چه سلوبا کرده اول ما سلوبا بسپورت آدم مخنی بار کوال آدمی رو ملیت سام شتام سر تامس تا وارسه اونه با آدمی یعنی بس ارا لگالورد هری سیس خیلی سامارت استام نشاب رو ملیت اول سلوبا داغم پس وقت ما خشیرت بیم وارد خواهم میتونه ساکت فلوس ساکن تو مخرب خشیرت آویت خدمت بتره سام مخلیو تانش اول سخن دزد ولی شواد داره خود میتیت الیت آدی تا مات ایس کارتولی سرم صد نیز سپران گتیز در روسیه تیمکال کاتی هر چهایشون است. پیش نوشته ارسال دارد. ایوکانس پاسخ گفته است. صد موتور تا کارتولوس وارد تا جلوی بیست نشده. نورمال روسیه سمتش پیرو بپشی. خلو. اما دامن افسر چه خیبا میخواد وادی میشه. ای اخال ای رگوانت هساقس پروتکسی. تا ای مرتلت هر مودگان لوسا مرتلو باشه خدا تانگو اکساک مه. رودسات گوانت هست دامیس موسس وسمن تا ام آدمیانپس. راحت رومانیت مرتلا کابسولتورات کارتولیس گالبرت گارچف ایسته داد. چه میرد؟ کارتول پیروز او که سه اورو بین کارتولات خو. دا از اکنون دست خبره با آرپریار داوشه و بعد گردای میسر او تا چهامو بیتن تا وزیت آره وسام شبلوشی بیزنسی ات خواهد مشوید داد تا خبره بدونن از دا ام خالص اکنون با پریبلم خود خود ساسامارت خوشه ایریسی میدیو ای را رگوش گلیان چون سازوگاه بده و خمارد آن ساسامارت هم راشیل با گذاشت خود ایل با میگوسم تر رات سات کوی ای که دنگامم دیناره تو ساسامارت خودت آراوس شصت لبلو با گایت دوز آرگو من تبصرات اوماریان گوانتا دموسنی ساکرتولوس سوسابت خواب بیستویس پریبلما ماشین ریسی ایمیدی اوندا کنده تا دم آمادمیانه. مات اوندا کنده ایمیدی مکل وادیم پریو چیروم ایم ایشویت بد نیرگامون اکلیستالی توشی مخته بیان ویسات ساسامارتو ناتل برو ماین توک ماکوپلیپس تا آکات سای گوانتا. از راری ناتل برو ماکوپلیپس. نشان ساسامارتو آرانی چپس آرام بپس روم اوندا میه تیت مات بیان در بس نبرتام اگرام او برو نبسي اوستیتی سامیش از دیو بنبارو خلاخ دیگر می‌وردی چرا زیستیم ساسامارتوشی؟ می‌شود خواهشی؟ چه می‌ولست؟ شن خواهشی اگر می‌افتادن که ورد دو تا کم آپوپیلس راست نیست نبود. خویدن اون دگانی خیلی سویستی ساخت ما، مگر سویستی ساخته ایسه دگانی خیلی است. ایسه می‌ترامت مخلی مواده. ایرتی طول داره. آنو ترزه دریا. یم داشتیم لباس ایوب آنو ساخته است پرسیده گاز زه بیست پروتکسور بیگرد و اولی دپورتاسیس پروتکسور دایت و آخوانو گاز زمان کرد میدن تا ات آبین اوجخی ما چوریس کنی اکسیت شم تغییر میوه خدا ودی میسر اوجخ تن تشریب با عاریس ابسلطوری امکرزلا وی کاموم ریز خوی گرم وی باریس گاز زه بیست کردند توم تا سمت خورد چون تن اکسیت خدا لغت سپخته با تا که دیت فهمیدم دخازی گابوسوا چون سمت خورد اگ مگ تو کد خازی استام کدربه سات سیلو بن خونه ادمی سات سولی ارگانو بیروم سمت خورد دنیت ایکوس که قانا سادات خرابی که قنبدا نادامین بیچاره ولی نمیتونیم سرش هم سوالیش و پولیش و اوندا تا وقتی اخطاربز گاو زمان خرابی که قنبدا شکارلوشی وینت چمودیس خویل مودیس خودم خودی میت امرم ممکن تسه پتانسیالی اکت هایی سپولیس دست خارجات چه میتونه نرایی نرمودیس ایسرم کپی کیارا اکتا هریکا ایکن برگات سایشوس ایسر دستم گاچر بلو که قانا شکس ساماسالیان پنسیز ساماسالیانی پنسیز گامو چه میتونه نرمودیان ایسر برگرد چه میودیورد پیدا پریم نشون لوبیت در روزات سوسیه سه تیخلیت آگدیپس ساکرتوی لودان ما چوریس کارتفلوی ما چوریس ایماد زوپلو کارتفلوی وینس هم گذاشت که رویس خیلی سخت ارن آریس پتانسیوری اقتصادی گان ویتاره بیاشید این گذاشت کنی نبیچی است هکارگوا تالیان دیتی زیانی سول رو مرا پری عرف تکفات ایمازه تو رام دیان دامازیانه بلیه دا کی دوبار افتی ناتلی رات سمت دکا شوش میاد تو کارم اما تالیان اخلص ایب میشه کدا مومی جناب ساکت خیلی تالیان دیتی پریبلما بالو پریو چی رام دیان میگه خمودا که دیت
ქმას ხო მაგრამ ჩვენ ყავდა TDI-ში ბენეფიციარი რომელსაც მეუღლე ყავდა აზერბაიჯანის მოქალაქე ხალბატონი და როცა გავიდა ხალბატონი თავის მშობლების ანახავად აზერბაიჯანში და უკან ბრუნდებოდა საზღვარზე აღარ შემოუშვეს და ორი შვილი ბავშვი დატოვებული ყავდა თბილისში და ერთი შვილი ბავშვი ყავდა წაყვანილი და ერთი წლის განმავლობაში მშობლები ნეიტრალურ ზონაში ხვდებოდნენ ერთმანეთს რომ ბავშვები ენახათ ერთმანეთის თანდასწრებით ესეთ საშინლები ხდება და სამწუხაროდ და ყველაზე ტრაგიკული ამბავი ის არის რომ ყველა ეგეთ ეგეთი ბინძური სქემის დროს, ყველა ეგეთი უკანონო სქემის დროს, უნდა არსებობდეს ობიექტური არბიტრი, ერქმევა მას სასამართლო თუ ერქმევა მას ავცი არბიტრაჟი, რომელიც ამ საკითხს რაღაცნაირად დარეგულირებს ზედამხედველობას გაუწევს. სამწუხაროდ ჩვენთან ობიექტური სასამართლო არ არსებობს, ჩვენ გვყავს სასამართლო, სადაც მაგალითად მოსამართლეებს მხოლოდ იმის შემდეგ ნიშნავენ უვადო თანამდებობაზე, რაც ცარიელი ფურჩით დაჭერილ დემონსტრანტებს დააჯარიმებენ, ხო, ეხლა ჩაგუნავა იყო ერთ-ერთი მაგალითად მაგალითად, რომელიც დანიშნეს ამ აქციების მერე მადლობის ნიშნად უვადოდ. სამწუხაროდ ჩვენთან არ არის არც ერთი ინსტანციის სასამართლო, რომელიც რაღაცა ტიპის მართლმსაჯულების სტანდარტს დაამკვიდრებს. ბუნებრივი არის შემთხვევები, როცა გამართლებია, არის შემთხვევები შვეთი გამონაკლისები და მე ყველა ამგვარი кейსისთვის მიუხედავად იმისა, რომ მართლმსაჯულებისთვის მადლობას არ უნდა იხდიდე, მე მადლობელი ვარ ყველა მოსამართლესა, ვინც ცდილობს ხოლმე რომ მეტყველებად ღირსეული გადაწყვეტილება მიიღონ. მე იმედი მაქვს, რომ ისინი ადამიანებს ნახავენ და ელაპარაკებიან და უბრალოდ სუსისმიერ გამოგზავნილ ბრძანებ бас არ დაუკნევენ თავს უკანასკნელი მონებივით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არ არის მხოლოდ მათი შუახნის კრიზისის დროს რაღაცა დროის გასატარებელი ქვეყანა. ეს არის ჩვენი ქვეყანაც, ეს არის ჩვენი მომავლის ქვეყანა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ხალხი, ვისაც საქართველოს დაბრუნება უნდა და ვისაც ამგვარად უყურს საქართველოს და ამგვარად ეძირფასება საქართველოს, არიან ჩვენი ქვეყნის მომავლის ნაწილი. კი ბატონო, და მე მინდა რომ ეს საშუალება გამოიყენოთ გვანცა მოსე მორთას, რომ მიმართოთ აი საქართველოს ხელისუფლებისთვის რა გაქვთ სათქმელი? ეს ის როგორ არის ახალმე მაქვს სასამართლო პროცესი და რადგან არ ვიცი საერთოდ მიზეზი რა არის და რა დავაშავე ისეთი რომ მე-18 მუხლი მომანიჭეს, არ ვიცი რა უნდა ვთქვა, რა უნდა დავამტკიცო, რა აი როგორ უნდა თავი დავიცვა საერთოდ? ანუ რისთვის საერთოდ უნდა თავი დავიცვა, როცა არაფერი არ მაქვს ჩადენილი, არაფერი არ მაქვს დაშავებული და არა. და წარმოდგენა არ გაქვს რა? წარმოდგენა არ მაქვს. რას გაბრალებენ? ხო, ზუსტად. თუნდაც დაბრალების დონეზეც. ხო, რომ თავი დავიცვა და ვთქვა, რომ არა, ეს არ გამიკეთებია, ან კი გამიკეთებია. ერთადერთი მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ფერეთნელები გვიყვარს ძალიან საქართველო. როგორც მშობლიური ქვეყანა და სამშობლო, ჩამოვდივართ აქ როგორც ბატონო შოთამ თქვა, რომ არ ჩამოვდივართ აქ, იმიტომ რომ გვიჭირს და იმიტომ რომ დახმარება გვჭირდება და ასე შემდეგ. ჩვენ ჩვენი ბიზნესი გვაქვს ყველას. თავისი ბიზნესი აქვს, ცხოვრობს, შვილები ყავთ და შვილები დადიან სკოლაში. არაფერი არ გვიჭირს, არანაირი დახმარება არ გვინდა. ერთადერთი გვინდა რომ ხელი შეგვიწყონ იმაში, რომ ვიყოთ საქართველოში, გავხდეთ საქართველოს მომავალის ნაწილი და ნორმალურად ვიცხოვროთ საქართველოში. კი ბატონო. მოსენ, თქვენ რისი თქმა გინდათ? აი რას ეტყოდით? მე ვეტყოდი საქართველოს ხელისუფლებას. კი, ახ, ამას ვეტყოდი, რომ აი ახლა წარმოიდგინეთ შახაბასის დროს, აი როცა გადაასახლეს ჩვენი წინაფრები, შესაძლებელი იყო, რომ მაგათი წინაფრებიც გადაასახლონ და წარმოიდგინონ სხვა ქვეყანაში არიან დაბადებული და საქართველოში ცხოვრება უნდათ. და ესეც მინდა დავამატო, რომ ჩვენ ამ კანონის იმედით ვართ ჩამოსული, ჩვენ რაც თანამემამულეობის სტატუსი მივიღეთ, გვითხრეს, რომ შეგიძლიათ ცხოვრების ბოლომდე როდამდეც გინდათ, დარჩეთ საქართველოში და იცხოვროთ. და ჩვენ ამის საფუძველზე ჩამოვედით, ჩვენ ამის საფუძველზე იმედი ქონდათ, ხო, ამის იმედი ქონდათ. ასე აწყეთ და დაგეგმეთ თქვენი ცხოვრება. ხო, აი ესე დაგეგმეთ ჩვენი ცხოვრება და აი ახლა 6 წლის მერე რო უცბად გვევნებიან, უარს ეს ძალიან აი ახლა ჩვენი მდგომარეობაში შევიდნენ. და ჩათვალონ თვითონ ან თავი შვილები აი ესე მდგომარეობაში თუ ყოფილიყვნენ, იმიტომ რომ ნებისმიერი ქართველი, ვინც საქართველოსში ცხოვრობს, შესაძლებელი იყო რომ ამ გადასახლე იძულებითი გადასახლების სხვერპლი გახდებოდა და ჩვენს მაგივრად იქნებოდა რა. გასაგებია მორთას. მე ერთი სიტყვა მქონდა. მე რო 2019-ზე რო მოვედი, ერთი ძმაკაცი მქონდა უნივერსიტეტში. ერთად მორჩით უნივერსიტეტი. ეს იქს ირანში. ხო. მითხრა რომ მოდი დაედით კანადაში. მე ვთქვი, არა, მე ჩემი ქეღანა არის საქართველო. ის წაიდა კანადაში. ის წაიდა კანადაში. ახლა მოქალაქე არის. დაიხმარეს, სახლი აქვს. სწავლობს კიდე იქ. ბავშვიც აქვს. მე მოვედი საქართველოში. არც მინდა რომ სახლი მომცენ, არც არაფერი არ მინდა, ჩემთი მაქვს, მაგრამ მინდა
იმუშავო აქ ცხოვრო ჩემი შვილი აქ დაიბადოს და აქ ცხოვრობა მინდა იმიტომ რომ ქართველები ვარ და ეს გინდა მოკლედ არ მოქალაქი არა ვარ ის მოქალაქია კანადაში მე რო ქართველი ვარ საქართველოში მოვედი არა ვარ ქართველი მოკლედ არ ვიცით იმედია რომ ეს გადაცემა რაღაცაში დაგეხმარებათ დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი მაყურებლის გული მოიგეთ და შეუძლებელი ასე რომ არ იყოს ჩვენთან არის იყვნენ მორთეზა სეფიანი გვანცა იოსელიანი მოსენ ლაჩინანი რომლებიც სადაც აქვთ პრობლემები ბინადრობაზე სამოქალაქეობაზე აღარ ვლაპარაკობთ და რომელთაც უნდათ არა მხოლოდ ბინადრობა, არამედ საქართველოს მოქალაქეობა, არაფერს არ ითხოვენ ისინი საქართველოსგან ერთ დახმარებას, არც ხელშეწყობას, უბრალოდ უნდათ რომ შვიდად სტაბილურად იყვნენ ამ თავიანთ ქვეყანაში, ასე მიაჩნიათ მათ საქართველო თავის სამშობლოში და თავიანთი მომავალი, თავის შვილების მომავალი დაუკავშირონ თავის ისტორიულ სამშობლოს. და ჩვენ ხედავთ, რომ ეს არა მხოლოდ ის რომ პრობლემებს უქმნიან, არამედ შეურაცხყოფენ ამ ადამიანებს იმის მეთვრამეტე მუხლის გამოყენებით, ანუ იმის თქმით, რომ ისინი არიან საფრთხე ამ ქვეყნისთვის, ოღონ არეუბნებიან რა გააკეთეს, რა პრობლემა შეუქმნეს ამ ქვეყანას და არც აქვთ ვალდებულება, რომ ამაზე ილაპარაკონ და როგორც შოთამ თქვა, მისი პირადი გამოცდილებიდან და არა მონაყოლიდან ეს უფლება სხვარ გადასული უფლება რომ არ განმარტონ რა საფრთხეს უქმნიან ადამიანები და ისე შეუქმნან მათ პრობლემები და ისე არ მისცენ მათ ბინადრობის მოწყობა ამ ყველაფერმა გააჩინა კორუფციის დიდი წყარო ანუ ფულსიხთიან ადამიანები მისათვის რომ ბინადრობა მიიღონ და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ იმას რომ შე როდესაც ფერეიდნელ ქართველებს მსგავსი პრობლემა ექნებათ ასეთი პრობლემა არ შექმნიათ რუსებს რომლებიც შემოვიდნენ საქართველოში ძალიან დიდი რაოდენობით, რასაკვირველია ჩვენ ყველა რუსი არ საუბრობთ, მაგრამ ლეგიტიმური ეჭვები არსებობს, რომ ამ დიდ ნაკადში აუცილებლად იქნებოდნენ ის პირები, რომლებიც მართლა წარმოადგენდნენ ქვეყნის უსაფრთხოებისთვის სერიოზულ პრობლემას და მათი გამოვლენა საერთოდ არ მომხდარა და რუსეთის მოქალაქეებს არ ქონიათ პრობლემა საქართველოში ბინადრობის მიღებაზე. იმის პარალელურად, რომ სწორედ ამ პერიოდში დაეწყო ამ ადამიანებს ფერეიდნელ ქართველებს ასეთი ტიპის პრობლემები. ძალიან დიდი მადლობა ყველას რომ იყავით ჩვენთან და დიდი მადლობა შოთას ამ იურიდიული და ლეგალური ნიუანსების ახსნისთვის და სიტუაციაში გარკვევისთვის. იმედი მაქვს, რომ ეს პრობლემა მოგვარდება, თორე ჩვენ ისე მზადდებართ დაგეხმაროთ და გვერდში დაგიდგეთ. დიდი მადლობა. ამით ეს ბლოკი დასრულებულია. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში და ვისაუბრებთ რა ბედი ელის ბახმაროს. ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება დათო ტურაშვილი, ირმა გორდელაძე, საბა ბუაძე, გელა სალუქვაძე, რომელიც არის დაიცავი მთის კურორტების დამფუძნებელი და ირაკლი ჟვანია არქიტექტორი.